ხელოვნების ნაწარმოებთა შორის, რომლებიც კომიკურად ითვლება, შეიძლება გამოიყოს ისეთებიც, რომლებიც უბრალო, ზედაპირო, ნეიტრალურ მოვლენებს აღწერენ და მართლაც კითხვებს წამოჭრიან. ასეთ ნაწარმოებებს ცხადია, მნიშვნელოვანი ღირებულება არ გააჩნიათ და ამდენად არც ღრმა ანალიზ საჭიროებენ. ასეთ ნაწარმოებთა მიზანია გამოიწვიონ სიცილი და გაგვარდო. ეს არის ფარსულ ვოდევილური ჟანრის ნაწარმოებები, სადაც კომიკურია მოვლენები, სიტუაციები, პერსონაჟთა გარეგნობის კომიკური შტრიხები, ისევე როგორც თვით ნაწარმოებები შეიძლება კლასიფიცირდეს როგორც უბრალო, წმინდა კომიზმი. რთული კომიზმი იმ ნაწარმოებებს ახასიათებს, რომლებიც სოციალურად მნიშვნელოვან მოვლენებს აღწერენ და რთულ, შინაგან, წინააღმდეგობრივ ემოციურ რეაქციას იწვევენ. ასეთი ნაწარმოებები გვიბიძგებენ ანალიზისა და ჩაფიქრებისაკენ. ისინი არამხოლოდ სიცილს იწვევენ, არამედ ტკივილს, სევდას, თანაგრძნობას, რისხვას, ზიზღს, სიძულვილს და ასე შემდეგ. როგორც ზემოთ ვთქვი, ჩვენი ლექციების კურსში კომიკურისა და სიცილის მხოლოდ იმ სახეებს ვეხებით, რომლებიც ხელოვნებაში კომიკურის განხორციელების ფორმებად წარმოსდგება. ვიდრე მათ განხილვას შეუდგებოდნენ, საჭიროდ მიმაჩნია დავახასიათო ის საფუძველი, რომელიც ხელოვნებაში კომიკურის ხორჩესმას განსაზღვრავს. მაგრამ რა კი სიტყვა ჩამოვარდა კომიკურის ხელოვნებაში გამოხატვის საფუძველსა და კომიკურის სახეებზე სახელდობ ხელოვნებაში? არ შემიძლია, ძალიან მოკლედ არ შევეხო თანამედროვე ამერიკულ ესთეტიკას, სადაც იმას, რასაც ჩვენში ესთეტიკას ეძახიან, ხელოვნების ფილოსოფია ქვია. როგორც ცნობილია, გასული საუკუნის 50-იანი წლებიდან სოფლიო კულტურის ცენტრი პარიზიდან ნიუ-იორკში ინაცვლებს და იქ იყრიან თავს სახელგანთქმული ხელოვნების ფილოსოფოსები: სანტაიანა, ფროლი, პარკერი, პეპერი, კონტექსტუალური ესთეტიკა, დანტი, გუდმენი, სიენტისტური ესთეტიკა, სირჩელო, მარგოლისი, უაიტი, ზიფი, კენიქსი, თილმენი. ღირებულების ზოგადი ფილოსოფიით არიან დაინტერესებულნი სანტაიანა, ფროლი, პარკერი, პეპერი, რომელთა წინააღმდეგაც გამოდის ლუდვიგ ვიტგენშტაინი, ავსტრიელი ფილოსოფოსი და ლოგიკოსი, ანალიტიკური ფილოსოფიის წარმომადგენელი, რომელიც 1929 წლიდან დიდ ბრიტანეთში მოღვაწეობდა. ის სამი ძირითადი ესთეტიკური მიმართულება, რომლებიც არსებობს თანამედროვე ამერიკულ ესთეტიკაში, ლუდვიგ ვიტგენშტაინის ზეგავლენის ქვეშა. ეს ბუნებრივიცაა, რადგან სწორედ ვიტგენშტაინმა წამოაყენა ხელოვნებათა აგებულების პროგრამა იდეალური ენისა, რომლის პირველ სახე, სიმბოლო, ნიშანი მათემატიკური ლოგიკის ენაა. მას ფილოსოფია ესმის როგორც ენის კრიტიკა. მანვე შეიმუშავა ლოგიკური ატომიზმის დოქტრინა, რომელიც წარმოადგენს სოფლიო სტრუქტურაზე ცოდნის სტრუქტურის პროექციას. პირველი მიმართულება არის პერცეპტუალისტური, ემპირისტულ ანალიტიკური, რომლის წარმომადგენლებიც არიან ვირჯინ ოლდრიჯი, ხელოვნების ფილოსოფია, ბირსლი, ესთეტიკა, ესთეტიკური თვალსაზრისი. მათი აზრით, თუ ნივთები ფიზიკური საგნებია, ხელოვნების ნაწარმოებები არ არიან ასეთი, არამედ რაღაც სხვა. ესთეტიკურ საგანსა და ესთეტიკურ ცდაში უნდა ვეძიოთ ესთეტიკური ღირებულება. მეორე მიმართულება
ანტისციენტისტურია, რომლის წარმომადგენლები არიან უაითი, ზიფი, ქენიქსი, თილმენი. ისინი თვლიან, რომ ხელოვნების არანაირი თეორია არაა შესაძლებელი, ყველა განწირულია დასაღუპად და არც არიან ისინი საჭირო, რადგანაც ხელოვნებაში ეძებენ მარადიულ არსებას, რომელიც იქ არ არსებობს. განსაზღვრებები შესაძლებელია მხოლოდ ნაწილობრივი, ხელოვნება კი არ უნდა გახსნას ესთეტიკამ, არამედ ცნებები უნდა ახსნას. მესამე მიმართულება, ეს არის კულტუროლოგიური, რომლის წარმომადგენლებიც არიან გუდმენი, დანტი, მარგოლისი, დიკი. განსაკუთრებით ცნობილია არტურ დანტის წიგნი „ხელოვნების სამყარო“ და ნელსონ გუდმენის „ხელოვნების ენები“. ისინი ამტკიცებენ, რომ ხელოვნების ნაწარმოები ის არის, რასაც ხელოვნების სამყარო თვლის ხელოვნებად. ხელოვნება არის კულტურული პრაქტიკის განსაზღვრული გარკვეული ფორმა. მე მინდა შევნიშნო, ჩემო კარგებო, რომ ყველაფერი ის, რაც ამერიკული ესთეტიკის შესახებ გიამბეთ, ჩემი მსჯელობა ეყრდნობა იმ მასალასა და ინფორმაციას, რაც გამოჩენილი პოლონელი ესთეტიკოსის ბოგდან ზემიდოკის ლექციების ციკლიდან მივიღე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ესთეტიკის კათედრაზე, სადაც ბატონი ზემიდოკი მოწვეული იყო 1990 წელს. ასეა თუ ისეა, ღირებულებას ხელოვნებაში პოულობენ თუ ვერ პოულობენ ამ მიმართულებათა მიმდევარი ამერიკელი მოაზროვნენი, ხელოვნების არანაირი თეორია არაა შესაძლებელი თუ მხოლოდ განსაზღვრებებია შესაძლებელი, მარადიული არსების ძიება თუ უაზროა ხელოვნებაში, სადაც იგი არ არსებობს, მაგრამ თეორიის საჭიროება მაინც არსებობს, ერთი რამ ნათელი და უტყუარია. მსჯელობის ობიექტი ხელოვნება, ხელოვნების ფილოსოფოსთა მეცნიერული ინტერესის ცენტრში. ჩვენს მე კი კვლავ უბრუნდები მთავარ სათქმელს, წარმოადგენს ირონია ხელოვნებაში კომიკურის გამოხატვის საფუძველი. ოღონდ ეს შესვენების შემდეგ.